שעות על חסדתם בה, עבור מגן מאיחו בבא, סטיקיה כי ארצתם בה, חלחיצה עושה דיצה לונשי, מוסיקה שרתו לי, מסעור בידה אקיפאז'י, צקווית הגרתו לי. მიხვდებოდი რომ გაჭირვება და უბედურება ეს გახლავთ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ალბათ ყველაზე სტაბილური ცნება. მე ამას ახლა რა თქმა უნდა იუმორით ვამბობ, რადგან ყოველთვის იუმორით ვახერხებდით გაჭირვების დამარცხებას. ამიტომ ის გადაგვჩენია იუმორით უკრნოლოდ მას ახლაც, გაჭირვებას, უბედურებას, შიმშილს და მოკლედ ყველაფერს რაზეც უნდა ვიტიროთ. დღეს გთავაზობთ რომ ვიცინოთ. აშ ასე მოგესალმებათ ენშოუ ნიკა ექიმთან ერთად და ჩვენი დღევანდელი თემა გახლავთ, როგორც უკვე გითხარით, გაჭირვება. ქვეყანაში გაჭირვება უკვე ისეთი ტემპით იზრდება, რომ მალე ცალკე სამართავი ჯგუფი დაგჭირდება. შესაძლებელია გაჭირვების მინისტრიც კი დაგვინიშნო. თუმცა გაჭირვების მინისტრი ვიდეაში პრემიერ-მინისტრია, მაგრამ მას ახლა თავისი გაჭირვება ეყოფა და ჯობი არ შევაწუხოთ. იმიტომ რომ გადაცემის ბოლოს ისე მიიდის მოვლენები, რომ შეიძლება ისევ ბერას პროდიუსერი იყოს. გაგეცინებათ, მაგრამ აი რაღაც მომენტში, აი წამით, სულ ერთი წამით ივანიშვილსაც კი გაუჭირდა 400 მილიონი დაკარგა. მაგრამ ამ გაჭირვების გემოს ჩვენ ვერასდროს გავიგებთ, მეგობრებო. აი მას კი შეეძლო ჩვენი გაჭირვება გაეგო, რადგან ოდესღაც ის იყო ღარიბი ჩვენსავით. მაგრამ მეტყობა იმდენად ცუდია და საშინელია იყო მდიდარი, იმდენ პრობლემას იწვევს ეს, რომ ის ხალხს ზრუნავს. არ უნდა რომ ჩვენც ვიყოთ ცუდად, ანუ მდიდრები, და არ გვეხმარება. აი, მხოლოდ საკუთარ თავზე იღებს სიმდიდრით გამოწვეულ უზარმაზარ დარტყმებს. რაც შეეხება მთლიანად მართველ გუნდს, ქართული ოცნება არის ორგანიზაცია, რომლის ქმედებებშიც არ არის არანაირი ადეკვატურობა. ყოველ ჯერზე წარმოუდგენელ რაღაცას გვთავაზობენ. აი, ვერაფრით რო ვერ გათვლი წინასწარ ისეც. ყველაფრის გაკეთებას გპირდებიან და ყველაფერს აფუჭებენ. ისეთ უმარტივეს ანდაზასაც კი აფუჭებენ, როგორიც აი ეს არის, გაჭირვება მაჩვენე და გაქცევას გაჩვენებო. რატომ? იმიტომ რომ ხალხმა ყველანაირად ვაჩვენეთ გაჭირვება. ამათ კი გაქცევა არ გვაჩვენეს. თუმცა გაქცევას ატუ გაჩვენებენ. მაგათ ხო თავიანთი გაჭირვება დაამარცხეს.
უფრო სწორად 9 წელიწადია უკვე ამარცხებენ და ამარცხებენ. ამათი წყალობით საქართველოში სიღარიბე უფრო ტეხავს ვიდრე კორუფციონერ. თავად ამიტომაც არის თვითონ საქართველო ასეთი ღარიბი ქვეყანა. ეკონომიკის არ ქონის პირობებში ლოგიკურია რომ პროდუქტები დღითი დღე ძვირდება. მაგალითად ხორცი ისე გაძვირდა. არა სამარხო დღეებშიც მარხულობს ხალხი. სიტყვა შაქარი სიტყვას ნაცვლად ასოცირდება დიაბეტთან. გამოთქმა პურმარილმა მნიშვნელობა შეიცვალა და ახლა ვინმე პურმარილზე თუ გეპატიჟება, უნდა გაითვალისწინო რომ შეიძლება მართლა პურზე და მარილზე გეპატიჟება. სიგარეტი ისე გაძვირდა რომ საქართველოს ყველაზე მწველი ერების პირველი ხუთეულიდან ამოვარდა. რძის პროდუქტების ფასმა ისე მოიმატა ძროხები ამ პარტაუნებისგან. გამარჯობას აღარ ამბობენ. და ბენზინს კიდე ცეცხლის ფასი ატევს. არ იცვლება მხოლოდ აფხაზეთის ომის ვეტერანთა დახმარება, ის უკვე 30 წელია სტაბილურად 22 ლარს შეადგენს. ბენზინზე ფასები ზრდა ეგრევე დაგვეტყო იმ დღეს წითელზე გავჩერდი. არც საწობი იყო და არც არაფერი. 37 წამში აინთო მწვანე და მწვანის დრო რომ მოვიდა სასწაული ხალხო. ჩემს ირგვლივ 4 მანქანა დაიქოქა. ანუ გრამების დაზოგვაზე ვარ ხალხო, გადასული ხდებით რა ხდება? სად გაქრა შუქნიშნის მწვანეს ტრადიციული ქართული ლოდინი? ზადა სტავკანკეთ. სრულიად საქართველოს ეკონომიაზეა გადასული ხალხო. მე მაგალითად ზაღლებიც კი პატარა ზომის. ჩიხუახუა და ფრანგული. ისეთი ეკონომიურია რომ დაჟე ორი მყავს ხედავთ. აი ამ შეუქცევადი გაჭირვების გზაზე ერთი ის מחარებს და ამავე დროს მაშინებს რომ ასე თუ გაგძელდა მალი ალბათ აფრიკის ღარიბ ქვეყნებს დავემსგავსებით და რამახარებს ალბათ გაინტერესებთ ხომ? მე ის מחარებს რომ ანჯელინა ჯოლის ახლოდან ხილის საშუალება მოგვეცემა. თუ გვიშვილა ხო საერთოდ გაგვიმართლებს. პრესა და ინტერნეტი რო აჭრელდება ამ უპრეცედენტო ამის ფოტოებით. სტატია New York Times-ში სათაურით ანჯელინა ჯოლიმ 3 მილიონი მშიერი ქართველი იშვილა. ეს ისეთი ეფექტური არ არის. კარგი იქნება ესე მაგალითად ანჯელინა ჯოლიმ რაჭველები იშვილა. გურულები მარტო. როგორც წესი ღარიბ ქვეყანაში კრიმინალი იმატებს, ასე თუ გავაგრძელებთ გაღარიბებას, უკან სვლას კრიმინალიც გაღარიბდება. დაწვრილმანდება, გაუბედურდება და ცოტაღანში ბადრი ესებუას ძარცვა ტკბილ მოგონებად დაგრჩება. ალბათ მოვადრო და გავიხსენებთ. ძარცვა ადრე იყო, თუ იყო. ადრე იცით რამდენი ფული იყო ხალხო? ერთი ბანკიდან 9.5 მილიონი წაიღო ერთმა. მართლა ასე რო არ მოხდეს, გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. სად არის გამოსავალი? ქვეყანა რომ ღარიბი არ იყოს, ამისთვის განათლებული ხალხია საჭირო. განათლებული ხალხი ბევრ სამუშაოს შექმნის. ბევრი სამუშაო ადგილი მდიდარი ეკონომიკაა და ეს ყველამ ვიცით. ჩვენთან განათლება რომ მიიღო, ფულია საჭირო. შესაბამისად, ღარიბები არ უნდა ვიყოთ. რა არის აი ამ მოჯადოებული წრიდან გამოსავალი? კარგი მთავრობა, კარგი მთავრობის შესაქმნელად რა არის საჭირო? ცვლილება და ვინ უშლის ხელს ცვლილებას? გაუნათლებელი ადამიანი. ხოდა გონი მასწავლებლებს, რომლებიც გვასწავლიან და უნდათ რომ განათლებულები ვიყოთ. უნდა ვასწავლოთ იქით, რომ გაყალბება არ შეიძლება მასწავლებლებო. თორემ ტეხავს ისტორიის მასწავლებელი, რომ თვალწინ გიყალბებს ისტორიას და თან ისტორიას გასწავლოს. ამის მერე იმას როგორ დაუჯერო, რომ ესა თუ ის ფაქტი მართლა იმ წელს მოხდა? მართლა აი მაგის ნათქვამ რიცხვებს და ციფრებს როგორ ვენდო? ხო, გასაგებია ხო? სწორედ ამიტომ ვართ მუდმივად გაჭირვებაში. სწორედ ამიტომ ვცხოვრობთ ისეთ რეალობაში, სადაც ხელფასის აღება ჩვენზე მეტად ჩვენ მევალეს უხარია. სწორედ ამიტომ ქვეყანაში ოფიციალურად დაბრუნდა სიგარეტის ღერებზე გაყიდვა. ეს შემთხვევა უკვე რომ მოწევაზე მეტად
სიგარები გქოს. თუმცა სიგარებს თავისი დადებითი მხარეებიც აქვს, მეგობრებო. მაგალითად, ღარიბ ადამიანს არ ჭირდება მათემატიკის ცოდნა. რაც არ აქვს, რა უნდა დათვალოს. თუმცა ეს ერთი შეხედვითა ასე, თორე ფული როცა არ გაქვს, მაშინ უფრო საჭირო დათვლა და ანგარიში, რომ როგორმე გეყოს ის რაც გაქვს. ვისაც აქვს, ხო ხედავთ, 400 მილიონი გაებნა, მაგრამ აი რა დააკდა 400 მილიონის გარდა. ბევრი ვიფიქრე და ყველაზე მეტად ალბათ ის ანდაზა გიხდება, გაჭირებულ კაცს ქვა აღმართში დაეწიაო. თუმცა მარტო ქვა რო იყოს, ვინ დაეწებს? ჩვენთან გაჭირებულს აღმართზე ქვასთან ერთად ეწევა ვალი, ბანკი, ინფლაცია და პოლიცია. მოკლედ, ასე გაუთავებლად შემიძლია ვილაპარაკო გაჭირვებაზე. და ეს ისევე არ დასრულდება, როგორც თავად გაჭირვება ჩვენ ქვეყანაში. ისე რამ ძიმე ადამიანი საკუთარ გაჭირვებაზე იცინოდეს, მაგრამ ჩვენ ხო ვაკეთებთ. თუმცა ეს არ არის ჩვენი მაქსიმუმი, მეგობრებო. ანუ გაჭირვებაზე სიცილი, ჩვენ მეტი შეგვიძლია. ჩვენ შეგვიძლია არა მარტო საკუთარ გაჭირვებაზე ხუმრობა, არამედ ამ გაჭირვებაზე სიმღერაც შეგვიძლია. დიახ, ვერა ვარ ჩვენა. მაშასე სიმღერა გაჭირვებაზე. ლარის კურსი კუპონისას ეწევა. ასი ლარის ეთი მუჩი ეტევა. შემოსავლის გამო გვიწევ შეტენვა. სიბრაზისგან მომდის ფულის შეტევა. წესით უნდა ვიყო დესტრუქციული, მაგრამ განწყობა მაქვს ფანტასტიური. წავიდა ერთად შიმშილია გაჭირვება გრიარი. ჰობა! ვალები მაღალი პროცენტიანი. დაბლოზე დოლარის კურსის წვიანი. კონცერტი ბანკმა ორჯერ გავიზარდა პროცენტი. უსამართლობაში გადის დღეები, დღეები, თვეები, წლები. მომავალი არ გვაქვს პერსპექტიული, მაგრამ განწყობა გვაქვს ფანტასტიური. გაჭირვება გრიალი. ჰობა! ვალები მაღალი პროცენტიანი. დაბლოზე დოლარის კურსის წვიანი. აიდანს გამძლეა ადამიანი. არ ჩერდები! უსამართლო სასამართლოს გრიალი. მურუსას პლანია ორასწლიანი. ტროლი ფოტი პიარი. სიმართლეს ვერ ხედავს ადამიანი. დავიდა! კოპახიცე ვოსკის ავკალიანი. აბა! თეატო თეკუნა ცულუკიანი. შეკოციცე ფული ოცვარიანი. შავშავი ჯიპები სრულის პიარი. აბა დავიდა! შიშილია გაჭირვება გრიალი. პრობლემების დაკიდების შრიალი. არ თავდება ფინანსური სიანი. სიანი, სიანი, თავა სიანი. დავიდა! შიშილია გაჭირვება გრიალი. ოვა! გრიალი, გრიალი, ოხ ხერ გრიალი. გაჭირვებაზე ამდენი ხუმრობის მერე შეიძლება ბაცუმლო მაყურებლებო დაფიქრდეთ თქვენ სერიოზულად გაჭირვებაზე და ეს ჩაიდოთ გულში ეს ბრაზი. მერე გაგიჩნდეთ პროტესტის გზნობაც კი, გამოხვიდეთ ქუჩებში
მოაწყოთ აქციები, ხელისუფლებამ გამოიყენო სპეცრაზმები და დაკშალონ. ამიტომ დღეს გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც აუცილებლად იქნება იმავე აქციაზე. თუმცა მეორე მხარეს. სტუდიაში პოლიციის სპეცრაზმელი ლეიტენანტი რობო კოპაძე. გამარჯობა ბატონო რობო, მაინტერესებს რამდენი ხანია რაც სპეცრაზმში ხარ და აქციებს შლით? ახლა ეს ზუსტად წელს, თვეს, დღეს და საათს ვერ გეტყვით, მაგრამ მე რო დარბევებში ჩავერთე, ჯერ კიდე სხვა დროშა და სხვა ჰიმნი გქონდა. ეგ კი არა, 99 წლის აპრილის მოვლენების დროს ჯერ ძალიან პატარა ვიყავი, 4 წლის. ა სპეცრაზმელად ჯერ ვერა, მაგრამ პროვოკატორად უკვე მუშაობდი. აჰა. და რა მაინტერესებს, როდესმე თუ შეგწოდებიათ ის დარბეული ადამიანი? ათესავები მხოლოდ. რა უცხოარი. უცხოებია. მოიცათ, ანუ თქვენი ნათესავებიც დადიან ხოლმე აქციებზე? ეხ, სამწუხაროდ, ხა, ჩემი ხელფასით მთელ სანათესაოს ვერ ვეხმარები. შეზაბამისად ზოგს უჭირს, ზოგი ჩაგრება, ზოგს უსამართლობა არ მოწონს და ასე შემდეგ რა. ამ ქვეყანაში პროტესტის მიზეზს რა დალევს? და რომელიმე აქციაზე, ნუ გასაგებია ნათესავებზე მითხარით, აი ძმაკაცი თუ დაგირბევიათ? როგორ არა? როგორ არა? თბილისი პატარა ქალაქია, ყველა ძმაკაცია, ხო იცი არა როგორ ხდება? ხო, მაგრამ მე რაღაცნაირად არ გეუხერხულებათ თან რო არბევთ და თან რო ეძმაკაცებით. ეგეთებს მე აღარ ვეძმაკაცი. აი ადამიანს რო შენი დამსაქმებლის, თავრობის დამხობა უნდა. აი ხო ფაქტიურად ჯიბეში გიძურება და ფულს გაცილისა და შვილებს გიტოვებს მშიერს. აი რანაირი ძმაკაცია? არა, წას ხო ერთი ყურის ძირში მაგათი. კაც. აი, ეგა ერთ ამბავს გეტყვი რა. შენ გეტყვი ერთ ამბავს. ამას წინათ ჩემი სამეზობლოს დარბევა მომიწია. ჯერ რაღაცა იქ უკანონო შენებლობა იყო, პატარა იმას ვაპროტესტებდით სამეზობლო და უფროსმა გინდა თუ არა ჩვენ უნდა დავარბიოთო. მაინც და მაინც ჩვენ უნდა დავარბიოთ. მოიცადე მერე? მერე ხა ბევრი არაპროფესიონალი ხო იცი დაიწყებდა გუშინ ამათთან ერთად ვიდექიმე, ჩემ მეზობლებზე მე ხელს ვერ ავწევ, ეგეთი რაღაცებს დაიწყებდა. მე ხო არაპროფესიონალი არ ვარ. ავიღე ამიტომ ჩემი ეკიპირება, ჩავიცვი, ნიღაბი გავიკეთე და წავედით. წავედით ღამის 3 საათზე წავიდა დარბევა, წინახაში ვარ, მივდივარ ერთი ამბავია და ამ ძიძგილაობაში და ჭიდაობაში. ბიჭო, ვიღაცამ მე მგონი ნუგზარა იყო ჩემი მეზობელი, აი ეს ნიღაბი მომგლიჯა და დამტოვა ესე თავში შველი სამეზობლოს. მომისმენდო, ანუ გიცნეს? როგორ არ მიცნეს, 20 წელი მეზობლები ვიყავით, რას ქვია არ მიცნეს. მე რა რაქნეს, იცინეს? არა, რა იცინეს. არა, ნიკა სახლის დაწვას მიპირებდნენ, ბიჭო, კიდე კაი ძლივს მოვასწარი, გავყიდე ის ბინა. აჰა. და იცით რა მაინტერესებს? აი 20 ივნისის დარბევაში თუ იღებდით მონაწილეობა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველა მნიშვნელოვან დარბევაში მონაწილეობ. ეხლა მოდი მე გკითხავთ ერთ რაღაცას. აი 20 ივნისი ხო თქვენთვის ტრაგედია? კი. აუ ჩემთვის ზეიმია. ჩემთვის ზეიმია, ბიჭო, აი ცხოვრებაში პირველად და იმედი მაქვს, რომ არა უკანასკნელად, აი ყველაზე დიდი სიამოვნება მივიღე, აი უდიდესი. მაგ დღეს უფროსმა სრული თავისუფლება მოგვანიჭა. ესე იგი მთელი ღამე ჩვენ გემოზე რა აღარ გამოვიყენეთ, რა აღარ გაზი გინდა, წიწაკი სპრეი გინდა, რა ვიცი, ხელკეტი გინდა, წყლის ჭავლი გინდა, ტყუები რეზინის, რა ვიცი, დათვის, კაცის, აი კეფიცები ნიკა 64 რომ მქონდეს ნანახი ალბათ მაგას შევადარებდი მაგამბოს. გასაგებია, გასაგებია. არა, არ არის გასაგები, არა. ბიჭო, 20 ივნისზე ვაფანატებ.
სკუა მეკეტებავ გიჯდები 20 იუნის. კარგი, გასაგებია, დამშვიდდით. აი გენდერული ბალანსი თუ არის დაცული თქვენთან. ანუ ანუ აი სპეცრაზმში თუ ყავთ ქალებიც. არა, არა, თუ ძმა ხარ მაგის ფუფუნება სად არის 40 კაცი ვართ რაზმში. მაგრამ აი დარბევების მერე, აი კარგად ჩატარებული დარბევების მერე, ეს რამოდენიმე, რა ვინც ყველაზე აქტიურად ვარ ბევთ ხოლმე, უფროსი გვეპატიჟება მერე ქალებს. აჰა. და ყველაზე რთული აი რო ესე შევაჯამოთ, რა არის თქვენ საქმიანობაში? ოფს. ანუ აი სპეცოპერაციის დროს თუ გებსია, შო წასულია შენი საქმე. და რას შვებით აბა? წინასწარ ვსავთ და ისე მივდივართ. აჰა. აუ ისე აქ სადაა ტუალეტი? ერთ 20 წუთში რაღაცა პატარა აქცია გვაქვს მისარბევი და ბარემ მოვითავებდი რა. აი ისეთ. კარგი. მიკო, შილდაძე მეგობრებო. მაშას ეგრძელდება ეს შოუ და ახლა ჩვენი რუბრიკის პირიქითა მედიის დროა. ნუ რა ვიცი, მაინც გეტყვით პირიქითა მედია, ანუ მედია, რომელიც ყველაფერს აკეთებს პირიქით. და დღესაც შემთხვევით ამ რუბრიკაში მოხდა ტელეკომპანია იმედი. მოდით ვნახოთ რაღაც ამბები, როგორ შეხვდება იმედზე. თქვენ იცით, რომ გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა გააკეთა ვრცელი განცხადებები, რამდენიმე ამბავ შეეხო. მოდით ვნახოთ როგორ გაშუქთა და რა ინფორმაცია დაიდო, რა მონარიდი დაიდო იმედის გვერდზე კელი დეგნანის გამოსვლიდან. კელი დეგნანი პოზიტიური ფაქტია, რომ ბატონმა სააკაშვილმა შეძლო მეორედ საკუთარ სასამართლო მოსმენაზე პირადად დასწრება. მოკლედ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კელი დეგნანმა ბევრად უფრო ვრცელი განცხადება გააკეთა, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ გვენახა, რადგან ტელეიმედზე ამის გარდა არაფერი არ იყო. გვენახა სხვა მედიებში რა ხდება. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ფორმულაზე ვნახეთ. ფორმულაზე არის ასეთი რაღაც. დეგნანი 5%-იანი ბარიერი ნამდვილად არა აქვს ამ მრავალფეროვანი პარლამენტისკენ. მეორე, დეგნანი ერთპარტიული მართველობა რისკის ქვეშ აყენებს დემოკრატიის პრინციპს. ნუ კარგით, ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ეს თქვენ ხართ, ანუ ჩვენთან საერთოდ სხვა რამეა. ანუ იმეზე საერთოდ სხვა რამე იყო. ამიტომ გადავწყვიტეთ კიდე ერთი მესამე სხვა მედია გვენახა, არც ჩვენი, არც მათი. უბრალოდ დამოუკიდებელი მედია. ნუ ჩვენის დამოუკიდებელია, მაგრამ აი, აი, აჰა, ჯანდაბას, თქვენ რო გონიათ, რომ დამოუკიდებელია, უეჭველი ეგეთი. ყველას მოვალეობა ხელი შეუწყო სააკაშვილის პროცესის მშვიდობიანად წარმართვას, დეგნანი. აი ხო ხედავთ ამ მედიაში სასამართლო პროცესზე საუბრობს დეგნანი. და მეორე, ერთი პარტია როცა მართავს ყველაფერს, უმრავლესობის ტირანიის რისკი იქნება, დეგნანი. აი ეს განცხადება მაგალითად იმედზე არ არის. სამაგიეროდ რა არის იმედზე, მოდით ნახოთ. მიხეილ სააკაშვილი სათაურია ესეთი გამოტანილი, რომ ვერ მიუხვდეთ რა ამბავი მოხდა. ანუ ნახეთ, მიხეილ სააკაშვილი: სანდრას რატომ არ ასამართლებენ? ხარჯების დიდი ნაწილი მისია. სიამონებით ვიჯდებოდი მასთან ერთად საბრალდებო სკამზე. ანუ სათაური არის ესეთი. ანუ მე მინდა გითხრათ, რომ ტელეიმედის, ასე ვთქვათ, ტელეიმედი საკუთარ მაყურებელს თვლის იმ კატეგორიის მაყურებლად, რომელიც მხოლოდ სათაურებს კითხულობს. და არ აინტერესებს სტატიაში რა წერია. სწორედ ასე უყურებს საკუთარ კითხვებს და მაყურებელს. თორემ, ნახეთ, ეს ესე რო არ იყოს, რა წერია თვითონ სტატიაში. ამ ტექსტს ვარ დატოვებდნენ. ოღონდ როცა სანდრას ედავებით გაიხსენეთ, რომ სანდრამ შემოიტანა ამ ქვეყანაში 100 მილიონი ევროს გრანტები სამედიცინო სფეროში,
სანდრას მეშვეობით 4-ჯერ ნაკლები ქართველი ქალი კვდება მკერდის კიბოთი ვიდრე მანამდე. ყველა ციხის ექიმი გეტყვით, რამდენი რაღაც აქვს გაკეთებული სანდრა ჯანდაცვისთვის ციხეში. სანდრა არაა კორუფციონერი. გენერალური ასამბლეის სესიაზე ერთად როცა ვიყავით, მას აღმოაჩნდა სასტრაფო ონკოლოგიური პრობლემა და სასტრაფოდ ნიუ-იორკის ჰოსპიტალში გაუკეთეთ ოპერაცია, რომელიც დაჯდა საკმაოდ ძვირი. რატომ არ არის ეს საქმეში შეტანილი? განაცხადა სააკაშვილმა. ანუ თავისთავად ხო ხვდებით, რომ გაეპარათ ეს ნაწილი, სადაც სანდრაზე წერია კარგი რაღაცები. მიხეილ სააკაშვილის თქმით, შემდეგი ამბავი, სასამართლო დარბაზში, ეს სათაური ნახეთ, მიხეილ სააკაშვილის თქმით, სასამართლო დარბაზში არსებული გისოსების შიდა მხარეს შეღებილია და ეს არ მოწონს. ანუ მიშა როგორი ტიპია, იცი, გამოყვანილი, აი კაპრიზები, რაღაცნაირი, აი ფერები არ მოწონს. აი ფერი არ მოწონს იმის, რა, აი რაღაცნაირი, აი პრეტენზიული პერსონაა. ფუ ლურჯი. ანუ ეგეთი ტიპია მიშა. და რეალურად, ნახეთ, სინამდვილეში რა თქვა პროცესზე. დააკვირდით, რომ ეს გისოსები ლურჯად არის შეღებილი, ერთი მხრიდან ყავისფერია. არ მგონია რომ შემთხვევითაა შეღებილი, ეს არის ლურჯი სამართალი, სრული უსამართლობა. ეს არის ოცნების ფერი, სრული უსამართლობა, ვიდრე მე შუშის მიღმა გესაუბრები, თქვა სააკაშვილმა. და მოდით ახლა მთლიანად გადავერთოთ ტექსტზე და ვნახოთ გადაცემა იმედის ლაივის პრომო. ყოველ შემთხვევაში მისი ნაწილი. ახალი წელი დუბაიში, აგვისტო სენტროპესა და კანში, სექტემბერი პორტოფინოზე, ოქტომბერი მაროკოში, გასახდომი პროცედურები ინსბრუკში, ლაზერული ეპილაცია ლონდონში, ის რაც აქამდე არ იცოდით. სააკაშვილის ფარული სიამოვნების კალენდარი საჯაროა, რუკა მრავალფეროვანი. მოწყენილი პრეზიდენტის ფარული ტურები და უახლოესი გარემოცვა ბიუჯეტის ხარჯზე, უგულავასთან ერთად გასახდომ პროცედურებს იტარებდა, ვარშალომიძესთან და ნაყოფიასთან ერთად პორტოფინოს ხედებით ტკბებოდა, დუბაის საახოცლო ფეიერვერკს ხაბასსა და თარხნიშვილთან ერთად უყურებდა. მე არ უნდა ვიჯდე ბადრაგებს შორის და არ უნდა უყურებდე დახურულ სივრცეს. სიამონების მოყვარული სააკაშვილის საგზაო რუკა ბიუჯეტის ფულით და გაფლანგული 9 მილიონი ხვალ ექსპრეზიდენტს ამ საქმეზე ასამართლებენ. პატიმარ სააკაშვილის შემოდგომა ოცნების თვალით, მართველი გუნდის პოზიცია იმედი ლაივში. იმედი ეს არ არის საკმარისი. ამას უფრო გაგროტესკება ჭირდება. აი მაგალითად 9 მილიონი ლარი, ეს პატარა თანხა არ არის. ეს უფრო ჩასაშლელია. მაგალითად ცხელ-ცხელი ბორშები უკრაინაში, ციუ-ციუი ლუდები დუბლინში, ტყავ-ტყავის სავარძლები რეზიდენციაში, თბილ-თბილი კურტკები გუდაურში, ნაირ-ნაირი სუშები სადილზე. ლამაზ-ლამაზი დიდი წვეულებები მცხეთაში და ლამაზ-ლამაზი პატარ-პატარა ბრილიანტები აფრიკაში. ეს იყო ჩვენი რუბრიკა პირიქითა მედია. ხალბატონებო და ბატონებო, ეს შოუში სტუმრის დროა და დღეს სტუმრად პოლიტიკოსი მყავს. პოლიტიკოსის შერჩევისას ჩემთვის ორი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. ერთი, რამდენად ესმის პოლიტიკოს ხალხის ენა და მეორე, რამდენად ესმის ხალხს ამ პოლიტიკოსის ენა. ორივე კრიტერიუმით იდეალურად, ასე ვთქვათ, მორგებული სტუმარი მყავს დღეს და თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ არ ვცრუობ ამ შემთხვევაში. თქვენი ხმამაღალი აპლოდისმენტებით მინდა მოვიწვიოთ სტუდიაში პოლიტიკოსი ლევან ხაბეიშვილი. სიყვარული მოა შემოთქმა, მოა მოა თავის თავა და არ გამოვა არა. აი წარდგენა იყო. დადასტარე, ძალიან კმაყოფილია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სხვათაშორის საუბრობდით მას შემდეგ, რაც ვიცოდით, რომ შენ და მოსულიყავი, საუბრობდით იმაზე, რომ შენ შეგიძლია ადამიანებს ელაპარაკო მათი, ასე ვთქვათ, მათი სიმაღლიდან. პრეზიდენტი ვითკი არა? ხო, ზემოდან. ხალხთან და ცოტაზე ვით. ხო. ეს რაღაცა გაუგებარენას ელაპარაკი ქართულმა პოლიტიკოსებმა იციან ზოგადად. ხო, მე კლასიკური გაგებით პოლიტიკოსი ალბათ ვერ ვარ, იმიტომ რომ ანუ მაგ მიმართულებით რაღაცა
გარკვეული პირობითად რაღაცა ტრენინგები და რაღაცა მასტერკლასები და განათლება მაგიმართლებთ, პრაქტიკოსი ხარ. ხო რა, უბრალოდ აი ჩვეულებრივად იმ ადამიანებიდან მოსული ტიპი ვარ და მე მარტივად რაღაცნაირად კომუნიკაციო ფამ ადამიანები. მე ვფიქრობ, რომ ეგ არის ზოგადად პოლიტიკოსი არის ადამიანი, რომელიც ხალხიდან მოვიდა, საკუთარი ხალხიდან, არა სხვა ქვეყნიდან, უცნაურიდან. ხო. ენაც უნდა იცოდეს სხვათა შორის. მათი. აი რაღაცა თანამდებობები არის, მე ვფიქრობ, აი მაგალითად უმაღლესი მთავარსარდალი. ხო. ხო უნდა ლაპარაკობდეს იმ ენაზე, რომელი ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალიც არის. ხო, ნუ რა ვიცი ხა, ჩვენი მთავარსარდალი რაინ ვერცეთ ენაზე ვერ ლაპარაკობს. ეჭვმაქ რო ყველა ენაში პრობლემა აქვს, ხო, მაჩეის ქართულშიც. ხო, არ ვიცი. და რაღაცა წარმოგიდგენია, რომ აი მისი ლექსიკით ჩარს რომ მიმართოს და მათ აუჯერ რომ მე გამოხდება. ესა ჩვენ ვიცოდით, მოведით აქ ომია ცოტა ხანში. დავიწყეთ ბძოლას. შევტყნათ რო დგას ეგ. არა, ეს მისი ლექსიკა არაფერი. არა, ხო. არა, უცნაურია. ერთი არის რომ ამაში ჩვენ ხედავთ კომიკურს და მეორე არის რომ ეს არის ტრაგედიაც, ხო? ტრაგიკომედიაში ვცხოვრობ. ხო, ნუ ძალიან ძიმე რეალობა გვაქვს მაგმართლებს. ხა რამამდე მაინც სალომეს მადარებს. არა, კაცო, პირიქით, მე იმის თვამიდა რომ საქართველოსში სტანდარტი ცუდია თქო რა, ანუ კი, ძა, ხო, მაგაში გეთახო. პოლიტიკოს ენა, პოლიტიკოსის ენას. აა, ის ის ფულის პონტია რა. სახელმწიფო პარტიაში თუ ხარ, საერთოდ საერთოდ არ უნდა გესმოდეს არავის. არავის. საერთოდ თუ ვინმესი გესმის, იქ ერთნები რა. გამორიცხული. მარტო ერთი კაცი უნდა გესმოდეს და მორჩა. ან ყველაფერი არის დალაგებული ხალხის გაჭირვების უფულობის გაჭირვებისთვის იქ რა გინდა რა გინდა ხელის ამათთან ამათთან რა გინდა წარმოგიდგენია მო კაკრას ეგეთ ჟარგონზე რო ვთქვა რა აი კაკრას ეგეთებს არჩევენ რა რომ საერთოდ რო არესმით შეიძლება ჩვენთან არისო გაჭირვება მომარა აფრიკაშიო კაცო გასო ზელისო ბოლქოძე მარტო კიდე უფრო რას ლაპარაკობ ანუ თქვენ გაჭირვება იქ უნდა ნახოთ აი და მე რეიტყვია ანუ რა თქვენ გონიათ პარიზში არ უჭით ადამიანებს ისე შეიძლებაებინ რა მაგრამ კი კი ჩეულებებ თან რა არის სიმანდარი მომამირო რაღაცა სიმართლე იყოს ხო რაღაცა პყუილი რომ მე აიჭრა რა ეხლა ხო რა საფრანგეთშიც არის გაჭირებული რა თქმა უნდა შეედავენ ხო შეედავენ ფაქტო ვერედავენ ვერანაირად ეხლა მე მინდა ეგეთი რამე კითხო რომ შენ გამომდინარე იქიდან აი რა შესავალი როგორც გავაკეთე რომ ხალხს რადგან შენი ენა ესმის და შენს ხალხის გესმის ეს ნიშნავს რომ ისინი მაქსიმალურად მეტად ცდილობენ რაღაცნაირად გასაჭირი გაგიზიარონ, ანუ ეიმედები, ხო, ალბათ რა ეგეც არის, ხო, რადგან ხადი ამას გძნობ გურცელო. ხო, ჩვენიანი არის და შესაბამისად ლევან, აი ადვილად რა და არა რაღაცა ის, აი არის ესეთი საინტერესო გურცელად გძნობ დამოკიდებულებას, ხო, და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე ამ საქმეში მე მხდის ისეც, როგორიც ვარ, ხო, და საწვავიც და ენერგიაც და სტიმულიც. ხო, აბსოლუტურად ყველაფერი ეგ არის, ხა, წეგან ნუ თქვით იმ ხალს, რომელსაც საერთოდ არ ესმის ეგ ნაწილი, ისინი ვერ გაიგებენ, რატო შეიძლება იბრძოდე. კაცო, რატო იბრძვი ამდენს, ხო? მაგალითად, მოდი, რატო შიმშილო? დაჩუმდი ძმაო და გავიყოთ რა. ანუ ძალიან ის მარტივად უყურებ. მაგრამ ამასობაში ხა ადამიანი რო უყურებს და ბძოლობ, მას უნდა რაღაცნაირად რომ მე მისი გაჭირება გაგიზიაროს და შენ მას დაეხმარო რა. და ეგეთ შემთხვევაც იყო, ხო შეიძლება, გვა? როგორ რატო კი ბატონო, შენი დროა ეს და გამოიყენე როგორც გინდა. ეგეთი ის ისე დროში რო შეზღუდულ ხომ ეს ძალიან სტრაფად ლაპარაკობ. ხოლმე და ხა ვეცები. მე მოყვები მეც ხა შენი მერები არ ხარ, გურული ხარ, უფრო ჩკარი ხარ, მაგრამ მეც პური ჩკარი მაგრამ. მოკლედ აი პანდემია რო დაიწყო, ახალი დაწყებული პანდემია, ყველაფერი დაკეტეს და ადამიანები დასტრესილები არიან, ადამიანები ყველაფერი გაჭერებულია, გარეთ ფეხიდან ზურ დადიხარ რა და მოქალაქე მირეკავს, ხშირად ხდება ხოლმე, რა თქმა უნდა, ესეთი ზაფხულში ცხელ, ანუ ნიკა ძალიან ცხელა, 40 გრადუსი ცხია თბილისში ყოველ შემთხვევაში და მირეკავს მოქალაქე, რომ აი უკიდურეს გაჭირვებაშია რა და მისი პრობლემა უნდა გამიზიროს, რა თქმა უნდა, მობილიზდი. მოკლედ ამ ქალბატონმა მე მითხრა, მაგრად უჭირთ. მე ვთქვი, რა გიჭირთ ქალბატონო, როგორ დაგეხმართ, აბარავქნათ, მარტო არ ვარ. აბა რა ხდება მეუნები? ჩვენ ვართ 307 მეიჯარე, კონკრეტულ ლოკაციაზე და 307 მეიჯარეს უკან დგას 100-ობით ოჯახი და 1000-ობით ჩვენი, ხო, ადამიანი, ჩვენი ოჯახის წევრები რა. Ну, რა თქმა უნდა, მძიმეა ტრაგედია, ყოველდღურად მესმოდა ეგეთ რომ ის დაიხურა, რაღაცა სამუშაო არ აქვს, შემოსავლა რა. ქალბატონო, დიახ, რა მე რა გავაკეთო, რომ ეს 307 მეიჯერი დავაგეხმაროთ, აბა რა ვქნათ? რა მე უნდა გავასაჩიროთ, რაღაც რა მე უნდა ვთქვათ? არაო, იცით რა არისო? თქვენო კარგად საუბრობთო და იქნებო ამ პრობლემაზე, ამ ლოკაციაზე, რომ დახურულიაო და ჩვენ ოჯახები რო გვაქვსო და სესხები რო გვაქვსო და საჭმლის ფული რო არ გვაქვსო და შიმშილები რო ვართო და რო ვიხოცებითო, შიმშილს რო ვებრძვითო,
ეგო მოყევიო რა. მეტ ადამიანს გადააგებინეო. გადაიციო რომ იქნებ ვიღაცამ ყურადღება მოგაქცეს. მეუთხარი, რა თქმა უნდა, ქალბატონო, არ დაგზარდებით, ამას მოყვები, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია კარგია მეთქი რომ თუ თქვენგან თქო ამ 307 ადამიანიდან და მე 100-ული ოჯახიდან და 1000-ობით ადამიანიდან 4 ადამიანი მაინც თქო რო არ ეგონოთ რომ მე მოვიგონე ეს. ა პრობლემაზე მოყვებით ხო? რო ნუ ეხა ეხა ყველაფერი რაღაცა ნაცების მოგონილია. კანონო მშენებლობაა, ხაბეიშვილი ადამიანს უჭერს, ხაბეიშვილი საწვავი გაზრდა ხაბეიშვილი და რა ვიცი. მე ხალხ მარე ფიქრობს რომ მარტო ხაბეიშვილს აქვს ამ უკანაში. კი ბატონო. კი. თქვენ შემომეშველეთ ეს პრობლემა? 3-4 კაცი. 3-4 307 მეიჯარიდან. 307 მეიჯარი 100-ობით ოჯახი და 1000-ობით ადამიანი. ზღვა არის უკვე რა, ზღვა ადამიანები. ხო და ცოტა ხნ პაუზა იყო და არ შემიძლიაო რა არ შემიძლია. მეუთხე თქვენ არ შეგიძლიათ, აბა მე ახშერმა არ წალია, გამოსჩენ არ უნდა, ჯოლები ამბობ. ავადა არის კოვიდია. ნუ ან მას შეიძლება ახლა კამერასთან რაღაცა ვერ და პრობლემა არ არის. მე თუ არ არის პრობლემა მეუბნები, კაცო თქვენ არ შეგიძლიათ ქალბატონო იმ 307000 რაღაციდან 3-4 არის საკმარის ნებისმიერ შეწა. თქვენ იქნები თუ თქვენი კოლეგა ჩემს პრობლემა არ არის. ნუ კიდე ცოტა ხნია პაუზა იყო და მე მითხარ, ნუ მოკლედ არ შეგვიძლიაო რა. აი არ შეგვიძლიაო და. რატო რატო არ შეგიძლიათ მე და სხვაზე ვარ თუ დასასვენებლად. აა წარმოიდგინე სიტუაცია რა. მე ხო 40 გადასვით ძალიან დამცხარო ეს რაღაცა პრობლემებზე და ფოლგის ქვეშ. ანუ და ესე უნდა რომ მე ეს პრობლემა მოვყვე და ასკროლოს რა, ეს ასკროლოს და კომენტარში დამიწეროს რომ ხაბე ჯიგარი ხარ რა, რა დაახლოებით ეგეთ კომენტარს. ეს ხა არ გამოდის. სატირა ამბავიც არის რა, მაგრამ იცი რა არის? მე კი არ მეზარება, ნიკა, მე მართლა გულწრფელად გეუბნები რა, ამ 307 ადამიანის მაგალითად ვისაუბრებდი. 307 ადამიანის ნაცვლად ჩავატარებდი მარტო აქცეს. მე ეს არ მეზარება, მას გავაკეთებ, მაგრამ იცი რა, მე ხო უკეთესი ხომ არ არის თქო? მე გძნობ მათ ხარდაჭერას და მე გძნობ მათ ენერგიას. უბრალოდ მარტო მე ხომ თავრობამაც ხომ უნდა იგძნოს მათი აქტიურობა, ხო მე მესმის, მე ვიღებ ამ ენერგიას, მაგრამ ვარ უცი თითოეული მოქალაქის ის არის ხა ცოტა დავასერიოზულე მაგრამ ნუ რა ვქნათ ნუ ასეა და ხო ესე ვარ რა ხო ამათი ასე ვთქვათ ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი იარაღი არის ყალბი ამბების გავრცელება ხო ეს პროპაგანდას ვეძახით ჩვენ თუ რა თქვი ტროლები ბოტები უბედურება ანუ ერთი ამბავი რომელიც შეიძლება რეალურად მოხდეს იქით სხვანაირად ჩანს მე მე ცოტა შორის ხო რუბრიკა მაქვს ეგეთი პირიქითა მედია ქვია აი ცოტა ხნის წინ იყო ეთერში პირიქითა რატო იცი რომ ერთი იმის გამო რომ ჩვენ აქეთ ვართ ისინი იქით არიან და მეორე იმის გამო რომ რაც ხდება ეგენი პირიქით ამბობენ მე კი ანუ ხო შენ გეხებიან ეგრე ხო ჯერ ხო ქვეყანას ხეხებიან ეს ზოგადად ეგეთი ხო მედია არის რომ ანუ შავთეთრად მიდის ცხოვრება ყველაფერი გაძვირდა მაგრამ იქ არის რომ ხალხი იმდენად კმაყოფილია რომ ყველაფერი იმიტომ ძვირდება რომ ხალხ ძალიან ბევრი შემოსავალი აქვს ეკონომიკა ვითარდება და ამიტომ ძვირდება თორე განა რამე ხდება ეგეთი პროპაგანდაც ხომ აქვს ანუ მათ და მის მედიებს და სოფლიოს ხუთი ქვეყანა სადაც ყველაფერი მაშინაც კი ძვირდება თუ ხელფასები არ იზრდება ან დოლარის კურსი ეგრა არის სოფლიოში ზაღაცები და ერთი იყო რომ აი ძალიან საქმიანად მერის თავრობის თომაზე კალაძესთან მივედი და 60000 ბავშვი თემა იყო რა ეხლა წარმოიდგინე კვება რაღაცა უხარისხო თვითონ ეწერა დასკვნა და მარტივი კითხვა მქონდა რომ ჩვენ წერო უხარისხო დასკვნა 60000 ბავშვი იგივეს აჭმევდა და მოიწოვლებიან ეს ბავშვი რაღაც ეგ ამბავი იყო რა თქმა უნდა ეხლა იქ არ მოეწონათ ეგ ამბავი და რაღაცა თავრობის თომა დამატოვებინეს და ნუ ყველამ გააშუქა რომ ეს 60000 ბავშვზე ვლაპარაკობდი და კვებაზე ვლაპარაკობდი მაგრამ ნუ იმედმა მოყვა რომ მან დესტრუქციულმა ნაციონალურ მოძრაობის საკრებულოს წევრმა მოაწყო დებოში თავრობის თომაზე და თუ მარტო იმედს უყურებდი, მიხვდებოდი მარტო ერთ რამეს, რომ გიჟი ეს ხაბიშვილი რა, ან რას ავარდა, ან რას ხმობდები. როგორ იქცევა? ამ სერიოზულ ხალხში, საქმიან ხალხში. თავრობის თომაზე, ხო, თავრობის თომაზე ეს რა არის? ეს რომ მივარ და მეც არ მომეწონა რომ უყურე, რომ მეთქი რასაკეთებ. სამი ძიმე, შოუს რაღაცა უყურებდი, მეთქი რა არის? და ეხლა ძალიან საინტერესო თემა წამოწიეთ. საკრებულოს ხდომები, რომელიც ბათუმში, ზუგდიდში, სად იყო კიდე? სადაც წინა საკრებულოებმა დაამტკიცეს მომავალი საკრებულოს. ეგ. ეს რა არის ეს? რაზღაპარია. შეიძლება უნდა გაჩვენო, უფრო ვიზუალურადაც გაჩვენებ რა არის. აი ძალიან კარგი ადამიანები ყავს შენ. აი მაგალითად ეს კაცი არის გადასარევი, გამარჯობა. თქვენი სახელი? დემეტრე. აი როგორც დემეტრეს არა აქვს ეხა არანაირი პასუხისმგებლობა ბათუმში. ხო, იგივე ესეთი ეს ანუ
დემეტრე კიდე პასუხისმგებლიანი კაცია. კი, მუშაობს თავის საქმეზე. ის ვეღარ იმუშავებს, არ არის დეპუტატი, საერთოდ არაფერი შეხება არ აქვს. როგორც ახლა დემეტრეს ვერ მეთხოვს ბათუმში. კი. რა ესო დაამტკიცე ხო? თან ხარატო არის განაწილებული ეგრე. აი საერთოდ რა შუაში დემეტრე რა შუაში? კარგი ადამიანია, ხო? ხო არა ბშუაში. ისე არის ხალხი ჩუაში, მიხვდი? აა, გასაგები. თან აღარ თან ისინი დემეტრესავეთ кай ხალხი არ არის. არა, დემეტრე წესიერი კაცია, მუშაობს საქმიან ადამიანად ყველა რა. кай მაგალითი. ის აერთო როგორც დემეტრე არის შუაში, ისე ის ხალხი, იმიტომ რომ გადაირჩიეს. ანუ ხალხმა აღარ აირჩია და ერთი წლით ანუ როგორ გითხრა რა, აი დღევანდელ დღეს გვიგეგმავენ ტიპები რომლებიც არაფ შუაში არიან ერთ წელს. კი, მომავალში. ანუ შარს ვერ მოდები რა. აი, პასუხისმგებელი აღარა, წავიდა, დაგიგეგმა. ბიუჯეტი დაამტკიცე და წავიდა რა, აღარაფერ რავში რა შუაში ვარ. მომავალში ქეთქვის, მე ანუ არც ვიყავი, რომ დავამტკიცე, მაშინაც არ ვიყავი, ძმაო, რა გიჟ. სიტყვაში მოტყუება რო იყო რაღაცა ბავშვი, ქუჩაში რაღაცა სიტყვაში რო გაქვს. მე არ მესმის რა. ეგეთი წარმოუდგენელი, მე ხო შეიძლება რომ იფიქროს, ხო არის ხოლმე, ბოლოს მაგას არ გააკეთებენ. არის ხო ესეთი? კაჭი არჩევნები რომ მოუგე, აი მე მინდა რომ აი მაყურებელმა მაინც ხნას რა, აი რა არის ამაში უცნაური, ხო? წარმოიგინე რომ არის რამდენიმე ბერკეტი. ერთი არის ის რომ შენზე ხელისუფლება ძალადობს რომ ვერ ჩაატარო კარგა წინასაარჩევნო კამპანია. კი ბატონო. აა ფინანსებს გიგზავნენ ეთერები არ გაქვს, დებატები არ გაქვს, მილიონი პრობლემა არის. მეორე არის რომ თვითონ არჩევნების დღეს იყავება საშინელება, წემატყება. არჩევნების ჩატარების მერე დათვლაში გატყუებენ. მერე გატყუებენ უკვე ამ ოქმების გადათვლაში და ამ ყველაფერს რომ გაივლი და მოიგებ. და მოიგებ. მერე წინასაკრებულოს ამტკიცებიებენ ბიუჯეტს. უარ არიან, კი, ანუ არ არიან ფრემოსლი პირები, რა ვიცი. და მეორე კიდე პოლიციაზე. აი წარმოიდგინე უცნაური ამბავი, რომ ხალხი აირჩიეს ათობით ადამიანი საქართველოს სხვადასხვა საკრებულოში, ეს ადამიანები, არჩეული ადამიანები მიდიხართ ან მიდიან და იქ ხვდებათ პოლიცია, რომელიც არ გიშვებთ დარბაში. ეგ ნონსენსია. ეს რა არის? უკვე საკრებულოში იმიტომ ამირჩია ოპოზიციონერმა, ამორჩეველმა, ან ადამიანმა მომცახმა, იმიტომ რომ ვიმუშაოდა. ხო. რომ ვიმუშაო, ჩემს რაღაც პოზიციებს იზიარებს ის ხალხი, ვინც სხვას მაძლევს, ხო? შენ არ იზიარებ, შენ თავრობა ხარ და არ იზიარებ ხარ, ძალიან ცუდ რამეს გეუბნები, მაგრამ რომ წარმოვიდგინე. კარგი. მე რომ მოვდივარ ამას და კითხები რომ აქვს, გახშფოთებული ვარ თუნდაც, ან პერფორმანს ვაკეთებ, რა ვიცი, კოსტუმს ვიხდი რა, ძმაო, აი ეგეთი უფლება მაქვს ამის. კი, რა თქმა უნდა, დემოკრატია. დეპუტატი ვარ, აი იმიტომ მაგ საქმეზე ვარ. კი. ჩემთან მოდი სამსახურში პოლიციის ფორმაში ჩაცმული ტიპი და გაყავ. და გავყავარ ესე. აი თან არა მარტო კი არ გავყავარ, გამიყვარე, მუშაობ და გავყავარ რა. ეხლა წარმოიდგინე პოლიციასო დავხდე, საპატრულო პოლიციელთან რომ მივიდე ხოლმე და დავხდე საპატრულო პოლიციის შესასვლელში და უთხრა რა გამოდგერეთ, გამოდგერეთ. ხო, რომ ამოწყდეს. ხო, მე ხო შეიძლება გაგიჟა, დამიჭეს რაღაცასაც, მაგრამ წარმოიდგინე რომ მე პოლიციის ფორმა უნდა ჩავიცვა. ხო, პოლიციის მეძებნა და მეუბნები რა არ გიშვებ როგო? არ გიშვებ. დესტრუქციული ხარ ხო შენ გამოდი. რა თქო, კითხვა მაქვს, ჩემს საქმეზე ვარ, ჩემს საქმეს ვაკეთებ. ოღონდ ეგ უკვე რა არის, თავიდან პრობლემა ქონდათ, რომ უჭირდათ რა მაგ. ეხა ჩაულებრივი ამბავი. საკრებულოს ქართული ოცნების მართველ ტიპს არევასება კითხვა რა. აუ შენ ჭირ პოლიციის უფროსული გაიყვანე რა ერთი რა ძმა რაღაცა კითხვებს მის ხო რაღაცა შე რაღაცა არ მომწოს და გაიყვანე მოვარდებინ ესენი რა რამდენიმე ერთი 10 20 კაცი მოვარდებ და გაიყვანე სოდა შენ ადრე პოლიციას არეკავდნენ და პირდაპირ ფიზიკურ შეურაცხყოფას გადონდნენ ეს ძველი ამბავი შენი ამბავი მახსოვს ეთყობა ეხლა დაამუღამეს რომ თვითონ ხელი არ გაისვარო ხო და პოლიციელები და პოლიცია ჩემ ამბავში კიდე ამბავისაი რომ მე ვარ ბრალდებული რა ხო ხალხი ტრაგედია არის ხო CMS რა ხო როგორც სათქველია რომ CMS რაღაცა დამარტყეს მაგრამ ნუ სასამართლოში იყო რომ მე ვცემე შენ ან ხო პროპაგანდაზე რა მეტი რა უნდა იყოს რომ პირდაპირ ეთერში ვცემეს რა ტიპებმა ეხლა აი აი ეს 3 4 5 კაცი ადგა და სანამ თავი ავწიე ნუ არ ვიყავი კაი მდგომარეობაში ხო თვალი ყველაფერი და მახსოვს რაც სამი დღე გავიდა და რა ვიცი შენ ნო CMS-ო ყველაო რა და ძალიან აგრესიული იყავიო და ეგეთი ფეიკი იყო. ოღონდ ოცნებას და ყველას და რო აჯერებენ ადამიანებს. რა სასაცილო ხო არის ხა ეგ ამბავი. შეხოთაშო ის ტყუილი აღარ აი როგორი რამე მინდა თქვა იცი არა საზოგადოებას ეს არეხება, მაგრამ ხელისუფლებას ოცნებამ და დანერგა სტანდარტი, სადაც ტყუილი არ ტეხავს, ანუ მათთვის. ანუ რა დონეზე იცი თუ საქმე სჭირდება. მათ შეუძლიათ რომ მაგალითად ჩართული კამერების წინ, ჟურნალისტების წინ აი საარჩევნო მაგალითად უბანში პირდაპირ კამერაში თქვა რაღაცა სუპერ ტყუილი.
აი თქვენ თუნდაც ხუმრობის ამბავში რომ აი ხა ჩვენ აქ აი ბავშვის დაბადების დღის ტორტის რაღაცას ვაკეთებ. ანუ ეს პირდაპირ ის როგორი ის ამბავი არის, ბევრჯერავდები უბრალოდ კიდე ავდგებოდი. ანუ ეს კომოსტპაზე რო იყო რა? კომოსტპაზე რო იყო და თალაკვაზე რო იჩიტება რა? ხო. აი ხლა მეძინა და გავიხვიძე რა. აი ხა აი ჩემს ოთახში ვარ. ხო ეგეთი ვიდეო აღარ ხო ხო ანუ კომოსტპაზე იყო წავიდა საქართველოს მაგრამ ერიკაც ხო არასდროს პოლიტიკაში არ იქნებოდა წარმოიდგინე რა რომ ტიპი კომოსტპაზე იყო და მეორე დღეს ვიდეო დადო რომ ტიპი კი არა კაცო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე რა ტიპი არა აბა რა ტიპი ვარ მე ეგ არის პარლამენტის თავმჯდომარე თან ესე ხელები დადგო ძალიან სიმპათიურად გამოიყურებოდა ეს თადგა და ნამგზავრის სახე და წითელი თვალები გახსოვს რაღაცა მოგვიყვა რა ხო გესინებათ მართლა არა სატირალია ჩეულებული დედას ვიცი კიდე იქ არის პარლამენტში არაფერი არ შეცდება ხო და აი ეგ სადმე მოხდებოდა ხო და მოდი ახლა ეგეთი რამე ვქნათ რომ ჩვენ მაინც გვიწევს ანუ პოზიტიური დღის წესრიგი შექმნა ხელისუფლების იმაში არ შედის რა ინტერესებში ფაქტია რა მათთვის არის სიზულვილის ენა ზიზღის კიშპის ერთმანეთის გადაკიდების სოლიდაცი ქმარიკოცი და დახოცონ ერთმანეთი ეს სტანდარტი არის მათთვის მისაღები ეს არის რუსული ხერხი და ასე ეს მომხდარა საქართველოსში მე მახსოვს ბავშვი ვიყავი მაშინ დამოუკიდებლობის პირველ წლებში როცა ზუსტად იგივე მოხდა ჩვენ როგორ უნდა ვქნათ რა რის გარშემო შეიძლება გავაერთიანოთ საზოგადოება ცოტა სერიოზულ კითხვას გავს კი არა არის ეს მაგრამ შენ ნაფიქრი გექნება ხო ამაზე იცი რა აი დღეს ხათაშორის ანუ სასამართლოზე მიშამ თქვა თავის სიტყვაში ძალიან მნიშვნელოვანი რამე რომ საუბარი იყო ეროვნულ შერიგებაზე, საუბარი იყო ქვეყანაში მშვიდობის დამყარებაზე და დღეს მშვიდობა ნამდვილად არ არის და მიშა საუბრობდა მათ შორის იმ რაღაცა ორ მოცემულობაზე რომ თითქოს ვიღაცები დაპირისპირებულები არიან ერთმანეთთან რეალობაში ეს ასე არ არის რაღაცა ოცნებად ცდილობს რომ წარმოაჩინოს რომ ყველა ერთმანეთზე გადაკიდებულია და ეს არ არის სწორი და აი გამოსავალი ზუსტად მაგაშია რომ რაღაცა დამშვიდებისკენ უნდა წავიდეთ რაღაცა ოღონდ იცი რა არის პოლიტიკური პარტია ანუ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნების თავში მე მიმაჩნია რომ რუსები არიან რა თავისი მართლობის სტილით ყველაფრით ოღონდ იმას ხო არ ნიშნავს რომ რამდენიმე პოლიტიკური ლიდერს გადავაყოლოთ ეს ქვეყანა ხალხმა უნდა მიხვდეს რომ არ შეიძლება ეხა რომ კობახიძის გამო და აი ამ სიგი ღარიბაშვილი პრემიერ მინისტრის გამო თუ მდივნის გამო ამ სიგიჟეებში ვიცხოვროთ და შერიგება მართლა მნიშვნელოვანი იცი რა არის ვიღაცა იტყვის ეხა რაღაცა უტოპიურად ჟღერს ან რუსებთან ამათთან როგორ უნდა შევრიგდეთ მაგრამ ამას თუ არ გავაკეთებ თაობები არის დასტრესილი და ჩვენ თაობ ჩემი თაობაც ნიკა არ ვიცი შენი ახალგაზრდობაც ალბათ ამ სიგიჟეებს უყურებ ხო მომავალ თაობასაც აი სტრესავთ ვაუბედურებთ რომ რაღაც ამ მარაზმში უნდა გავზარდო და ჩემი შვილები მაგალითად ხო უნდა გაიზარდონ რაღაც სიგიჟეში და არავის შვილი არ მინდა რომ გაიზარდოს მინდა რომ რაღაცნაირად თანაცხოვრება მოახერხოთ როგორი წარმოდგენაც არ უნდა ქონდეს ერთმანეთზე და ქვეყანაზე ვიფიქროთ რა. სადაშორის მე ვფიქრობ, რომ ამაზე მილაპარაკე კიდევ სტუმრებთანაც ალბათ თავარი ამოსავალი აი რომ შევხედოთ რა არჩევნებზე რატო არჩევნების გაყალბებაზე რატო ვარ ძალიან აი როგორ რატომ კლავს ესე ვთქვათ რა ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გვგებულობთ რა გვინდა. შეიძლება შენც პოლიტიკოსი შეეგუო რაღაც მოცემულობას თუ ის ხალხს მართლა უნდა და იბრძოლო მაგალითად შენი საქმიანობით იმ მოცემულობის შესატრიალებლად. მაგრამ მთელი პრობლემა არის იმაში რომ ჩვენ ხელისუფლება გვატყუებს და არ გვეუბნება რა გვინდა. აი ხალხს რეალურად რა უნდა რა და შეიძლება ესეც არის სხვადასხვა მიზეზი ბევრი ადამიანი რომ არ დადის არჩევნებზე რომ ჩვენ ახლა ხელისუფლება ყავს რომელიც ყველაფერზე წამსვლელია იმ ადამიანების ხმების გამყოლებელიც არის რომელიც შეიძლება კიდე დაემატოს არჩევნებზე შეიძლება გაუჭირდეს ნიკა იცი როგორ თulis თბილისი ყველაფერი ხო წააგო და კუმბურდოში მაგათ ნოცმინდაში რა 100% აიღო მიხვდი ო და სადღაცაი მაგაზ ჭოლვილაში პირობთად ნუ გავიგე რაღაც 90% აიღო წააგო ბათუმი თბილისი ქუთაისი ყველაფერი წააგო და მეუბნება რომ არა ძმაო კუმბურდოში რო იყო ეგ არის არჩევნები მორჩა ხო ჩვენც ხა გვინდა არ გვინდა შევეგუოთ აი ეგეთი ინსტინქტი აქვს რა რომ აი შეუძლია რომ გითხრას რომ აი მაგალითად ბოლნიში პირობითად 8:1 მოგიგო რა აი ბოლნის და კუმბურდო
რა თქმა უნდა, ახლა არავის არ იმოშები, მაგრამ ახლა მარტო როგორ შეიძლება წარმოვიდინოთ, რომ მთელი საქართველო არის კუმბურდო? არ არის კუმბურდო, კაცო. შედეგების თვალსაზრისით და დამოკიდებულების თვალსაზრისით არჩევნების. ხადია, იქ უბრალოდ მარტივად აყალბებენ, ხვდები? მარტივად შეუძლიათ გააყალბონ. დედაქალაქში ჭირს შედარებით, აი ბაქალაქებში ჭირს. იქაც აყალბებენ, მაგრამ შე წარმოგიდგენია, რომ 100% მივიდა საარჩევნობას და 100%-მა ქართულ ცნობას მიწეს, ხო ეს სიგიჟე არ არის? უნებაში არ არსებობს ეგეთი რამე, ხო, ახლა. არ ხო, არ არსებობს. შევთავაზოთ, არ არსებობს და. ანუ ვიღაცა ხო არის, ვინც ოპოზიციის მხრიდან მონაწილეობს არჩევნებში? თავის და დამკვირვებელმა კომისიის წევრი არ აინტერესებს რაც გინდა გააკეთე, რაც გინდა იმას ქენი, ხო? ან რამდენი ადამიანი ცხოვრობს იმაზე მეტი რომ მიდის არჩევნებზე, ხო? რო წერია რომ 700 კაცი საარჩევნოში ხო არ შეს ყველა ადგილზია, ხო? ისინი ამბობენ რა არა 701 მივიდა, ერთ დაემატა გიწავით, ახალია რა. ხო და ეგრე უნდა შეგვაჩვიეს რომ ეგ არის არჩევნები რა, ძმაო, კუმბურდოში როგორც არის, ეგრე უნდა იყოს რა და არა და რა ვიცი, თუ ქვეყანა ვერ შეთანხმდება სასამართლოზე, იმიტომ რომ იმას პრობლემა ამას პრობლემა გავიგეთ, ყველაფერი ვიცით, უკვე აღარ გვინდა. სასამართლო არ გვინდა, რომ უნდა გქონდეს პროკურატურა, ანუ ძალოვანი უწყებები უნდა იყოს დეპოლიტიზირებული და უნდა მოახერხოთ რაღაცნაირად და არჩევნები და ჩავატარო. ეს სამი თუ გავაკეთეთ, ნიკა, დამთავრებულია. დამთავრებულია, ეკონომიკაც იქნება, ჯარიც იქნება, განათლებაც იქნება, მაცივარი სავსეც იქნება. ეს პირდაპირ პროპორციული ამასთან. ადამიანი ვერ აკავშირებს, იცი, აი, ვერ გაუგია რატო ლაპარაკობენ პოლიტიკოსები სასამართლოს. რა სასამართლო, კაცო, მიჭირს აგერ, ვერ ვიყიდე ბავშვს, ვერ დავალევინე რძე. ლოგ მისგან ნორმალურია. ვერ გაიგო და ეს არის მთავარი. თუ სასამართლო არ გაკ, თუ არჩევნებს პარავენ, თუ ძალოვანი უწება პოლიტიზირებული, იქ ქვეყანა არ აღშენდება. ეგ არის გამორიცხულა. თუ ამაზე შევთანხმდით, მეც რომ მე იმას ის კი არა მაქვს, რა მე კაი ბიჭი ვარ, ხედა ნახე, რა ამ არ გავაფუჭებ რამეს. ეგ აპაპაპაპა არავითარ შემთხვევაში. თუ კონკრეტული მექანიზმები არ იყო ჩადებული, რომ ხელის, ანუ არ უნდა შემეძლოს იუსტიციის სახლში პირადობა რომ აიღო, ჭირდება ვინმე რომ ჩარიო. არავინ აიღებ ეგრე, პასპორტი რომ აიღო? არც მაგას. რო ჩააბარო განათლებაში, ვინმე ჭირდება? ხო, ეგეთი სისტემა გვინდა მარტო ეგუშველის. რომ ნახავ რომ ეს ყველაფერი თავისუფალია, მე ამას ხელიდან არ გავუშვებ. დღეს ადამიანს ჩაგრავენ, დღეს ადამიანს აი ეს ეწოლის სტრესის ქვეშ ამყოფებენ. უკიდურესი ეკონომიკური სიდუხჭირის ფონზე კიდე რო ვიღაცა მოდის და რაღაცით გაშინებსო, საოცრად დახმარებას წაგართმევ, ან შენი ძმიშვილი რომ მუშაობს იქ, ხო იცი? არა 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 აბა აბა არა არა არ გავაგდებ. კაცო იქ არ მუშაობს ის რა და წაი კითხვასაც არ გისვა. დავთავდა. აა შენი გოგო ბაღში ხო იქ მუშა? აა ხო ხო ხო. გასაგებია. უკვე ცხადია ხო ტერორი მიდის ფსიქოლოგიური ხო ამ ადამიანს. ანუ ეს რო არ იქნება, ყველანი ბედიერები ვიქნებით. აღარც მე ბევრს აღარ მოუნდება პოლიტიკაში, ანუ უსაქმროს აღარ მოუნდება პოლიტიკაში, ხომ აღარც ფულის მიტანა აღარ მოუნდება ვიღაცას, რომ მე წამოწეს იქ და ბიზნესი აკეთო. ზირთა მეცინება ხოლმე, ხა რამდენი მილიონერია? აი ვასილ ჩიგოგიძეს რა უნდა პარლამენტში? 3000 ლარი არის პარლამენტის ხელფასი. ვინდა 3000 ლარი არ ყოფნის ზესუმ ზირაში ან ყავის დალევაში ვასო ჩიგოგიძეს? არსებობს. აპარატო შემოვიდა, კანონ შემოქმედები და დაკავი ნახე, ვერ ძინავს იმ კაცს, ხო? კი არა, ვერ ჩი ეხა რაღაცნაირად, მაგრამ ძინავს რა, გეხვდები? ხო, ის ძინავს. რა საქმეზე შენი, რა საქმეზე? ალაგებს რა, ბიზნეს ალაგებს, მაო, პარლამენტარია, პარლამენტის თავმჯდომარეს ისნობს, ბიზნესთან რაღაც ერთხელ სადღაც ალბათ თათმზე არ ვიცი თუ ყოფილა და ეგ არის ამბავი. ტიპი მიდის და მილიონებს იხდის, რომ იქ პარლამენტში მოხვდეს. ვიღაცები არიან კიდე ადამიანები, რომელსაც არც მიკროფონს არ ჩართავენ, არც კამონში ის 3000 ლარი. ხო ამბობენ რა პარლამენტარი რაღაც 3000 თუ 3500 ლარი, აი 4 იყოს თუ გინდა. 4000 ლარი ვასილ ჩიგოგიძისთვის პირადად მე დარწმუნებული ვარ, მაგ ფულს რაღაცა შეიძლება კონკრეტულ ადამიანებს ახმარს ვიღაცებს. გან არა, ჩუქნის, აი ეს აიღებს აჩუქებს. რატო არის პარლამენტში? იმიტომ კი არის ხელფასი აიღოს. აი ხელფასის აჟერ მეტი რომ სადღაც ტენდერ შმენდერ რაღაცა ბიზნესში არის დამოკიდებული მორჩა პარლამენტი არის, იმიტომ რომ ხელფასი არის დამოკიდებული. წარმოუდგენელი, ან ეგეთ ქვეყანაში ცხოვრობდით, სადაც ხო ეგ ტიპი რომ პარლამენტში შემოდის, ეხლა რა არ ვიცი, ბევრია ეგეთი რა, მარტო ეხლა მაგას რას ვერჩი, სულ ეგეთები არიან ხო? ხოდა აი მოკლედ ეგ არის რა, მეგობრებო, მე ვთვლი თავი არის როგორმე შევძლოთ თავარ იდეებზე გაერთიანება. გამომიყენე რა პირობითად გიოლი. აი ჩემი ენერგია რატო უნდა მოახმარო აი ამ ვიღაცა რეგვენებთან სირბილს, რომ აი რაღაცა ნუ მოიპარო, ნუ წარტო. არ მძინავს 24 საათ შემინა რომ ვიმუშავო. მოწოდებული ვარ ვიღაცა რაღაც ხო იბა, ვიღაცა მაგარი ფეხბურთელი, ვიღაცა მაგარი მოჭედა, ვიღაცა მაგარი მოკრება, მაგარი იუმორისტი ხარ. ამ საქმეზე ხარ. ამ საქმეზე ვარ, გამომიყენე რა. რომელი არის ეხა რო ჩვენ რა ვიცი რომელი საათია, ხო? 11 საათია. ნახევარს ძინავს.
ან ნახევარი გულაობს. არა, მე სხვა საქმეზე ვარ. ხო შენ რო ერთმანეთის რაღაცები გამოვიყენო, შენ გულაობკარ, წადი გულაობს, მოიყავი. მე რაღაცა შემიძლია გამაკეთებინე რა. ხო, შემიძლია. ხოცი ხარ რაღაცა შეგიძლია. მოდი, ძმაო, გააკეთე. აგური აგურზე დავდოთ. ცოტა ვიღაცა მიქიდან დადოს, ვიღაცა რაღაც გავაკეთე. ხო შეიძლება რომ რაღაცნაირად ქვეყანავდა. ხა წეღა ღმერთმა დამიბრუნოს, ყველას ატომ უნდა უყურდეს. ხო სიგიჟე იქნება რომ ამბიცია მქონდეს, ყველას უყურდე. არ არსებობს, კაცო. მე ჩემი შეხედულებაა, ჩემი პრინციპები მაქვს, ეგეთი ვევასები მაგალითად, ვიღაცას ვიცაც ეგეთი ვარ და მორჩა. არც მეტი, არც ნაკლები. შეიძლება რომ აი რაღაცა ტიპები საკრებულოში არიან და 9 წელი მე მეუნები შენ იყავი თანამდებობაზე, მე აი ამდენი ხანი უნდა ვიზახო ეგეც რომ მე მეუნები შენ იყავი თანამდებობაზე. მე მეუნები რამდენი 9 წელი ეგრე 9 წელი 9 წელი. აღარ მიდო აი საქმე ხო შეიძლება გავაკეთე, შეიძლება. ხო და აი ამის კერძო შეიძლება კი არა მარტო საქმე უნდა ვაკეთო. ხო და აი სამი რაღაცა ჩამოთვალე. ეგიც რას იზამს წი? მეც ყველასაც დაადუმებს მომართავ საქმისკენ. ან მუშაობ მერე, მერე აღარავინ არ მოგისმენს ზმაო შენ, რას ლაპარაკობ? თუ საქმეს არ აკეთებ, არ აგირჩევ და კარგად იყავ. იმიტომ რომ ბერკეტი არ გაქვს, სასამართლო თავისუფალი არჩევნებს არ მიყავებ. ოკეი, ვсё, დარჩეს მე მიხედა. 9 წელი აღარ იმუშავებ ზმაო. მერე იცი, მოგთხო პენსია რამდენია? სამუშაო ადგილი სად არის? შრომითი უფლებები დაცულია? არ არის. 200 ლარად მონათ რატო ამუშავებ ახალგაზრდა? არ უნდა ამუშაო. აი ეგეთი რაღაცები იქნება და მერე მე ვიტყვი 200 ლარად კი არა, 1000 ლარად უნდა ამუშაო. თუ არ შევასრულებ ორ წელიწადში გადამირჩევ და იგი იყო თვითმმართველობის არჩევნებია. რაღაცა არჩევნები ანუ სულ ქვეყანა ქვეყანას დაემგვანება. ერთმანეთ შევეჯიბროთ რაღაც კეთებაში. ეგ არის ყველაზე კაი და რა ვიცი. შენგენაც არა არანორმალურად. მე ვფიქრობ რომ არაჩვეულებრივი ემოციური ფინალი ქონდა ჩვენს ინტერვიუს თუ შეხვედრას. მადლობა მინდა ამ გადაცემაში მოსვლისთვის. გადაგიხადოთ და რაც თავარია მალე ჩამდგარიყავით მაგ რეჟიმში. რთულია დღეს შორს ვართ მაქისგან, რაც ახლა ჩვენ ვისურვებთ. შორს იმიტომ რომ ნაწილს, ანუ მეორე ნაწილს ეს არ უნდა. ამიტომ ეს აქეთან ნაწილი უნდა გავხდეთ ყველა დანარჩენი. ანუ 10 კაცის გარდა ყველას ეს უნდა გვინდოდეს და მე იმაც ენდომება თუ არენდომება ჯანდავაც. როგორც საჯაროდ ვერიტყვე რომ არ უნდათ. ხო, კი ბატონო. აი სიტყვა გვინდა რომ არ აკეთებს ხო. მოკლედ დიდი მადლობა მოსვლისთვის. 7 ქვეყანას გისურვებ. ლევან ხაბეიშვილი მეგობრებო, გავაცილოთ აპლოდისმენტები. შასე დღევანდელი ენ შოუ ასე დასრულდა. თქვენ ალბათ შეამჩნევდით, რომ დღეს ჩვენი მუსიკალური ნაწილი, ანუ რეზო და ბავშვები და ლიზა, გვთავაზობდნენ ივერიის ანსამბლ ივერიის სიმღერებს. და ეს შემთხვევით არ მომხდარა. წინა კვირაში იყო ივერიის ერთ-ერთი მომღერლის და მსახიობის ვახტანგ ტატიშვილის დაბადების დღე. ის 80 წლის გახდა. ასე რომ ჩემი და ენშოუ სახელით ულოცავ ბატონ ვახტანგს დაბადების დღეს და ასევე ივერიის სიმღერით გემშვიდობებით. და დამშვიდობებისას ივერიის რა სიმღერა იმღერება ეს ხო ამ ქვეყანაში? ბავშმაც იცის. ბადუბადუ ბადუბადუ